საალბომში დავის აბადნი დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ, სხვა ჯერ დავითობას გილოცავთ და უნივერსიტეტის დაარსების დღე არა ძალიან მნიშვნელოვანია ასევე. მინდა დავიწყო იმ თემით, რომელიც გუშინ გაჟღერდა საზოგადოებრივი მაუწყებლის გადაცემაში კვირის მოამბე, სადაც აპატურა იმას დამბრძანა, რომ მაპის მიღების შემთხვევაში საქართველოს რაღაცა პრობლემები დაემატებოდა და შიგნით შეიქმნებოდა რაღაც გარკვეული სირთულეები. მაპის გარეშეც, ნუ ბუნებრივია რაც იგულისხმებოდა ყველანი ხვდებით, მაპის გარეშეც რამდენად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი ისე აქტიურად აღარ ერევა და არ ცდილობს სიტუაციაში ჩარევას საქართველოში. რამდენად შვიდად შეიძლება ვიყოთ მაპის გარეშე მეგულისხმობ ამ შემთხვევაში? მეზობელი საარჩევნო წელიწადი მოდის. მეზობელი და მისი მართველობა, რაცა ჩეკისტური წარმომავლობის, უცვლელია. ამიტომ საფრთხე იყო, არის და ერთხანს იქნება. მიუხედავად იმისა, რომ მას საკმაოდ რთული სიტუაცია აქვს, თავადაც მაინც მოახერხებს. მაგრამ ის არ არის ყოვლის შემძლე, ბუნებრივია. დინამიკა რო გავიხსენოთ, როგორ ხდებოდა ნატოს გაფართოება 1997 წელს, ვიშეგრადის სამი ქვეყანა, ჩეხეთი, პოლონეთი, უნგრეთი მიიღეს ნატოში, მაშინ იყო დიდი მოძრაობა, 4 ფრაქცია იყო რუსეთის დუმაში და იყო მოძრაობა ანტინატო, კომუნისტებიც იყვნენ. და იაბლოკოც იყო, მოკლედ ფთები რუსული პოლიტიკური სპექტრის და სახელმწიფო პარტიები, მაგრამ მაშინ წინააღმდეგობა ვერ გაუწიეს. საერთოდ დასავლეთის ქმედებები ძალიან პრაგმატულია. იმის მიხედვით, რამდენად შემძლია რუსეთი წინააღმდეგობა გაუწიოს და პრობლემები იქეთ შეუქმნას დასავლეთს, იმდენად ამას ითვალისწინებს ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არავინ არ გვეთქვის ჩვენ, რომ რომელიმე სხვა ქვეყანას, ნატოს არაწევრს, აქვს ვეტოს უფლება. რა თქმა უნდა, ვეტოს უფლება არავის არ აქვს, მაგრამ პოლიტიკური კონიუნქტურა, გეოპოლიტიკა ახერხებს იმას, რომ ხანდახან გადავადება ხდება. მაგრამ როგორც კი დასავლეთი ობიექტურად უფრო ძლიერია ვიდრე რუსეთი. რუსეთი არის საბჭოთა კავშირის ნარჩენი და ცდილობს რაღაცა კვლავ გაცილებით ნაკლები დოზით, ნაკლები პრეტენზიებით, უკვე არა მსოფლიოს ყველა კონტინენტზე, მაგრამ მის სამეზობლოში იყოს საბჭოთა კავშირი ნომერი 2. მაგრამ მისი ეკონომიკა ათეულში ხან არის, ხან ვერ არის, ახლა მით უმეტეს ნავთობის ფასის ასეთი მკვეთრი დაცემის შემდეგ $50-ზეა ბარელის და მის რუსეთს მა ბიუჯეტი დაგეგმილი და $20 მიდამოებშია ნავთობის ფასი ახლა და გაზის საკითხი ირანი გაიხსნა, ასე რომ რუსეთს პრობლემები გაეზარდა. ხო, მაგრამ აი ეს არის ვარშავისთვის ვერ მოასწრებენ რომ მიგვიშვა, მაგრამ იყო 97, როცა გაიხსნა პანჯარა, შეიღო კარები, სამი ქვეყანა მიიღეს. იყო 2004 წელი, როცა რუსეთის წინააღმდეგობის მიუხედავად სხვა ქვეყნები აღმოსავლეთ ევროპის მიიღეს. შემდეგ მომდევნო ესეთ გაფართოება თავისთავად კარგი არის, რა თქმა უნდა, რომ მონტენეგროს ეთქვეს, რომ უნდა მივიღოთ. ანუ ნატო დახურული არ არის. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, სტანდარტებს ვაკმაყოფილებდეთ, როგორც კი შეიძლება კარები და გამოშთება ფანჯარა, ან შევარდეთ უნდა კარებში, ან შევფრინდეთ უნდა ფანჯარიდან. გასაგებია. ჩვენ ნატოზე და ასე ვთქვათ, მაპზე გაცემის მეორე ნახევარში ვისაუბრებთ. ამიტომ მინდა უკვე შიდა პრობლემებზე ვისაუბროთ. 2014 წელს გამოქვეყნებულ საკმაოდ საინტერესო დოკუმენტში, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას ეკუთვნოდა, იყო ნათქვამი, რომ აი კოალიცია უნდა გადაიქცეს ევროპული ტიპის კოალიციად, სხვა შორის თქვენს გამოსვლა, რომელიც პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ იყო შემაჯამებელი, იქაც კოალიციის და საერთოდ ქართული პოლიტიკის ევროპულად გადაქცევის აუცილებლობაზე საუბრობდეთ. მოდით, კოალიცია იქცა აი ესეთ ევროპულ კოალიციად, როგორც თქვენ ქონდა ჩაფიქრებული. ანუ რამდენად ხდება მთავარი პოლიტიკური ასე ვთქვათ წესის დაცვა ამ შემთხვევაში, როდესაც კომპრომისი არის, ასე ვთქვათ, აუცილებელი? რამდენად ახერხებს კოალიცია კომპრომისებით გადაწყვეტილებების მიღებას? შემდგარია კოალიცია ამ გზაზე, ამ აღმართზე, ეს არ არის მარტივი. ევროპელობა და ნატოში ყოფნა და ევროკავშირში ყოფნის სურვილი ბუნებრივი არ ნიშნავს მარტო
რაღაცა უსაფრთხოება მინდა, კეთილდღეობა მინდა, უნდა შევესაბამებოთ ქართული პოლიტიკა, უნდა იყოს ევროპული პოლიტიკა, ესაა ჩემი ძირითადი თეზისი. საქართველო მთელი მისი არსებობის მანძილზე წარმატებული იყო მხოლოდ მაშინ, როცა მისი ევროპული დასავლური სწრაფვა იყო რეალიზებული. და ძალიან მწარად ვიჟებოდით აღმოსავლელი მეზობლების მხრიდან და პოლიტიკურად ჩრდილოეთიც აღმოსავლეთია, როდესაც ჩვენი ეს სწრაფვა არ იყო რეალიზებული. Ну, ახლა ნებისმიერი პერიოდი შეგვიძლია გავიხსენოთ. ყველაზე მაგარი ქართველი მეფე და წარმატებული დავით აღმაშენებელი და დიდგორი ჯვაროსნებთან კონტაქტი და მათი ყოფნა აქ იმ მთავარ ომში და ასე შემდეგ. და წარუმატებელი ცდელობა სულხან საბას და ასე შემდეგ. ანუ ისტორიულად რუსთაველიც ევროპელია და ასე შემდეგ. ჩვენ წინაპარმა გითხრა რომ ჩვენ ვართ ევროპელები. ჩვენ სხვანაირები ვერ ვართ. სადახლოსთან, წითელ ხიდთან შესაძლოა ყველა სხვა საზღვართანაც, მათ შორის ჩრდილოეთ საზღვართანაც. ევროპასა და არაევროპას შორის შეიძლება საზღვარიც კი გადის მენტალურად. ჩვენ არ გვაინტერესებს ახლო აღმოსავლეთი, გვაინტერესებს იმდენად, რამდენადაც რამე საფრთხე არ მოდიოს. ჩვენ ევროპაში რა ხდება ეს გვაინტერესებს, დასავლეთში რა ხდება ეს გვაინტერესებს, ჩვენი კულტურა იქაურია. ანუ წარმატება იქნება მაშინ, თუ ჩვენ გავხდებით ევროპელი. პოლიტიკაც თუ იქნება ევროპული, კოალიციური არის ევროპული პოლიტიკა. როგორც წესი, ძალიან იშვიათად ხდება, რომ ერთი პარტია იმარჯვებს მთავრობას. როგორც წესი, ეს არის კოალიციური მთავრობა და განსაკუთრებით პატარა და საშუალო ქვეყნებში. პრინციპში გამონაკლისის გარეშე, სკანდინავიაში, ბენილუქსის ქვეყნებში, ჰოლანდიაში, ბელგიაში, ლუქსემბურგში, ბალკანეთის ქვეყნებში, ბალტიის ქვეყნებში, ძველ ევროპაში, ახალ ევროპაში, ავსტრიაში, სადაც კი გავიხედავთ, ყველგან არის 7-8 პარტია პარლამენტში. პირველ ადგილზე გასულ პარტიას 30% ასად არა აქვს და სულ კოალიციებია. იქ ფასი აქვს კოალიციის სუბიექტს. ხო, მაგრამ იქ სხვანაირი კოალიციებია მაინც ვიდრე ჩვენთან. კი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მიუახლოვდით ამ ეტაპს, ჩვენთან ბევრი რამ არის განსხვავებული უკვე, უფრო ევროპული ვიდრე იყო. 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ თვისობრივად გაუმჯობესებული არის. დღეს საქართველოს მთავრობა ორპარტიულია, კოალიციურია. ესაა სინამდვილეში პირველად საქართველოს ისტორიაში. იმიტომ რომ სხვადასხვა პარტიის წევრები კი ყოფილა მთავრობაში, მაგრამ ისინი არ იყვნენ ასოცირებული როგორც პარტიის წევრები. სამივე რესპუბლიკელი მინისტრი, მე ვთქვი პარლამენტში გამოსვლისას, პრეზიდენტს როცა მიმართავდი, ისინი რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენენ მთავრობაში. ამიტომ ეხლა არის დასამთავრებელი, მე ვახსენე, დეპერსონალიზაცია, სრული ფორმალიზება ხელისუფლების. გვინდა ევროპული პოლიტიკა, გვინდა ევროპაში, გვინდა მიახლოება, ასოცირების ხელშეკრულება დავდეთ, გვინდა უვიზო მიმოსვლა და კარგად რომ შევირგოთ ევროპული შემოთავაზებები, ამის ჩვენც უნდა ვიყოთ შესაბამისი. ამის საშუალებები ჩვენ გვაქვს, ხანდახან ეს მოითხოვს რისკს. და მაგრამ ეს არის დიდი შანსი. რესპუბლიკურმა პარტიამ იცის რისკიც, რომელიც იძლევა შანსს ქვეყნისთვისაც და პარტიისთვისაც. აი მე მაინტერესებს იგივე კოალიცია, რომელიც თქვენ ამბობთ, რომ უფრო არის, ასე ვთქვათ, კომპრომისებისკენ თავად შეგნით კოალიციაში. ის ინიციატივები, რომელიც მოდის კოალიციის ცალკეული წევრებისგან, რამდენად არის ხოლმე შეთანხმებული? Ну მე დავასახელებ მაგალითად, რაზეც სხვა შორის ბევრი არ საუბრობს, ქალთა კვოტირების შესახებ. მე ვიცი, რომ აბსოლუტურად სხვა პროექტი მზადდებოდა და სხვა პროექტი იყო წარდგენილი პარლამენტში. Ну აღარ ვლაპარაკობ ამ რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფაში. ანუ ეს თქვენ წინასწარ აი ამ პოლიტსაბჭოზე ან სადმე განიხილება და ისე შემოდის, თუ ეს არის ინდივიდუალური და მაინც შემოვაქვს მიუხედავად იმისა, რომ ეუბნებიან, რომ ეს არ არის ხარვეზი. როგორც წესი მთავრობიდან შემოდის შეთანხმებული პროექტები. როგორც წესი, კონცეპტუალურ დონეზე, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე, მსჯელობა არის კოალიციის პოლიტსაბჭოს. მაგრამ არის ცალკეული ინიციატივებიც. ეს ცალკეული ინიციატივები ყოველთვის არ არის უნისონში კოალიციის მიდგომებთან. კვოტირებას რაც შეეხება რესპუბლიკურ პარტიას, გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ ჩვენ ხარს უჭერთ კვოტირებას, ანუ განსხვავებულს ის წარმოადგენს ყოველ სამში უნდა იყოს ერთი მაინც. მე ვიცი, რომ უახლოეს დღეებში კონსერვატიული პარტია ყრილობას ატარებს და მათ პროექტი ასეთი აქვს, რომ წესდებაში ჩაწერონ, რომ ისინიც ხარს დაუჭერენ პარტიული დოკუმენტით ამას.
რომ კოტირება იყოს, ყველა დიდი პარტია კოალიციაში არის ქართული ოცნება, სადაც აზრები გაყოფილია. ნაწილი არის კატეგორიული წინააღმდეგი, ნაწილი არის მის მოსულნე. ეს რა თქმა უნდა არის ხარვეზი, მათ შორის კოალიციურობის ხარვეზი. რა თქმა უნდა ხარვეზია ის, რომ ვთქვათ, ანტიდისკრიმინაციული კანონიდან ორი მთავარი საყრდენის ამოღების წელობა, ნუ ახლა ისე რა ევროპაშიც გინდა და ესენი არ ქსიამოვნებს და თანხმა გაქვს მიცემული. ეს არ არის ისეთი 111-ზე, აი ეს აინთო მაშინ. ჩვენ ვართ რეკორდსმენები ევროპაში, არსად არც ერთ ქვეყანაში ასეთი კონსენსუსით 111-ზე ანტიდისკრიმინაციური კანონდება არ მიღებულა. მაგრამ იმ 111-დან ძალიან ბევრი ათეულია, რომელიც არის ყვაფთოვანებული, რომ მწვანე საჭერდა ხელს. სხვა მოტივებით მისახმა. მაგრამ ასეა თუ ისე, აი ეს ხარვეზები ამას ახლავს, მე რომ ვამბობ, რომ პოლიტიკა უნდა იყოს და ხელისუფლება უნდა იყოს უფრო კოალიციური, უპირველეს ყოვლისა იმას გულისხმობ, რომ პასუხისმგებელი უნდა იყოს პარტია, მისი წევრის ინიციატივაზე. რა თქმა უნდა. პასუხისმგებელი უნდა იყოს. ჩვენ გვაქვს ეს ხარვეზები და დავსდევთ ახლა აქეთ იქეთ, აი ახლა შემოდის საკანონმდებლო წინადადება. აი ჩვენს მასში წერია პატიოსნად სამოქალაქო კოდექსში, მე ვფიქრობ ოპტიმალური ნორმა, რომ ქალის და კაცის ქორწინება არის ქალის და კაცის თანასწორი ერთობა ოჯახის შექმნის მიზნით. სრულიად მაკმაყოფილებს. არც ერთი მიმართულებით გადახრის საჭიროებას არ ვხედავ. ეს საკონსტიტუციო სასამართლოში რომ აღებული არ მოხსნათ ეს და არც კონსტიტუციის დონეზე ამის აწევის საჭიროებას არ ვხედავ. არ არის ეს თემა, ეს ხელოვნური თემა. აი რატომ ვისთვისაც ეს არის? აბადეთ, ვისთვისაც ეს არის? საარჩევნო პოლიტიკური კამპანიის შემადგენელი ნაწილი, მას აკლია კვალიფიკაცია. არ შეიძლება ასეთი სათუთი თემა შენ აქციო საარჩევნების წინ ნიშნულოვან საარჩევნო თემა, როცა იცი რომ ის ვერ მიიღებს 113-ს. ანუ არ არის დღეს საქართველოს პარლამენტში ის კონფიგურაცია, რომ საკონსტიტუციო ცვლილება აი ამ საკითხზე 113-ით იყოს მიღებული. და როდესაც შენ ასეთ სათუთ თემას შემოაგდებ ბაზარზე და წითელი ყვითელი პრესა ამით იქნება აჟიტირებული, ეს არ არის ევროპული არჩევანის ხელშეწყობა, ეს არის ანტიევროპული ქმედება, ზოგის მხრიდან გაუცნობიერებელი, ზოგის მხრიდან სრულიად გაცნობიერებელი. ჩვენ პრაქტიკულად დრო ამოვწურეთ, მაგრამ მაინც მინდა კითხო, თქვენ კონფიგურაცია ახსენეთ და აქვე იმასაც კითხავთ. ეს თემა და პლუს მედიის თემა, რომელიც ასევე დაემატა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ძალიან ცუდი პროცესები თუ უცნაური პროცესები მიდის დამოუკიდებელ მედიაში. რა კონფიგურაციის პარლამენტი იქნება თქვენი გათვლებით 2016 წლის არჩევნების შემდეგ? და მედია ესეც პრინციპში საარჩევნოთ არის გათვლილი ყველაფერი, რაც ხდება? მე ვფიქრობ, რომ მედია საერთოდ არ ემუქრება. მედიის ძირითადი შემადგენლები, როგორც ელექტრონული მედიის, ისე მეჯდური მედიის, ის იქნება ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი. ზოგი ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის ნორმალურიაც ნორმალურია, იმიტომ მე არ მიქნის ეს პრობლემას. აი რატო ეთანხმება ეს იმას და რატო ჩანს რომ რუსთავი ორს ყველაზე უფრო უყვარს ნაციონალურ მუზეუმს? ისია და უყვარს. მაგრამ ეს არ არის საფუძველი იმისი, რომ ამისგან ეკონკურენტე და კვალიფიკაციით მოუგე, ხო? თანაბარი პირობებია, სიხშირე ადვილი მისაღებია და ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენს ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, აქვს ძალიან სერიოზული დამსახურება. რაც მიმდინარეობს მაესტროში, ეხლა აქედან მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, პროცესი უნდა განვითარდეს, მაგრამ ხელისუფლების ინტერესი და მონაწილეობის საჭიროებას იქ მე ნამდვილად არ ვხედავ. აი ეს ვითარება გვაქვს, მე მგონია 2012 წლის 1 ოქტომბერი მნიშვნელოვანი თარიღი გახდება საქართველოს ისტორიაში. თუ პოსტსაბჭოურობის ნარჩენებს 2016 წლის ბოლოს საპარლამენტო არჩევნებით დავამთავრებთ, ჩვენ სერიოზული ნაბიჯები გადავდგით ევროპული კოალიციისკენ, ევროპული პოლიტიკისკენ, ურთიერთობებისკენ, მედიის გათავისუფლებისკენ, დემოკრატიულ ინსტიტუტებში წარმატებები გვაქვს, ასოცირებული ვართ, მალე ევროპაში თითოეული ქართველი მოქალაქე თავისუფლად ივლის, ეს ძალიან სერიოზული წარმატებებია, მაგრამ წარმატებები არ არის ჯერ ეკონომიკაში და კეთილდღეობის და ჯანდაცვაში, არის ძალიან დიდი წარმატება, ეს ყველაფერი არის. და თუ ჩვენ საპარლამენტო არჩევნებით ისეთ ვითარებას მივიღებთ, რომ ეჭვის ქვეშ არავინ არ დააყენებს ამაში დარწმუნებული ვარ, არჩევნები პატიოსნად ჩატარდება და მე, რომელსაც სულ არ მესიამოვნება იქ
ფსევდოპატრიოტული, რეალურად პრორუსული ძალის დანახვა. მაგრამ მრჩეველი თუმა შემოიყვანს და ვარაუდობ რომ შემოიყვანს ერთან ორ ასეთ სუბიექტს. და მე მომიწევს მასთან ურთიერთობა. მე მომიწევს მათთან ურთიერთობა რესპუბლიკელებს, მომიწევს თქვათ პატრიოტთა ალიანსთან ურთიერთობა საკონსტიტუციო ცვლილების საკითხებზე, იმიტომ სხვანაირად ვერ შეიცვლება. ხო და ეს ნორმალურია. იმის მიუხედავად, რომ ახლა ვერ დავაბრალებ მათ რესპუბლიკელებს მიმართ სიყვარულს. კი, ეგ გამორჩეულია. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი გაცემის პირველი სტუმარი და კვლავ ნატო მაპი და უსაფრთხოების საკითხები. კვირას, კვირის მომამბისთვის მიცემული